სამი წლის განმავლობაში, 2019 წლის დეკემბრიდან, ცოტნე გამსახურდიაზე განხორციელებული თავდასხმის შემდეგ, რაც მიზნად ისახავდა ცოტნეს ლიკვიდაციას, იგი იმყოფება მუდმივი კონტროლის ქვეშ. იმ პირებს, ვინ ცოტნეს ლიკვიდაცია დაგეგმა, რასაკვირველია, არ სურთ მისი გამოჯამრთელება. უფრო მეტიც, განუწყვეტლივ ხორციელდება მისი სიცოცხლის ხელყოფის მცდელობა. საბედნიეროდ, ჯერ წარუმატებლად. თუმცა მისი დედისგან, შვილებისგან, ახლობლებისგან, გულშემატკივრებისგან იზოლირების პირობებში ამ მცდელობის სისრულეში მოყვანა სავსებით შესაძლებელია. დედისგან ცოტნე ამ სამი წლის განმავლობაში სრულადაა იზოლირებული. მისი ძმა გიორგი გამსახურდია კი იმავე სისტემის ხელში ძევალია, რომელსაც ადამიანური უფლებები აქვს წართმეული საკუთარი ძმის მიმართაც კი, ხოლო დედასთან კონტაქტი აქვს სრულად აკრძალული. შექმნილი მდგომარეობიდან ცოტნეს სიცოცხლის შესანარჩუნებლად ერთადერთი გზა მოსახლეობის გააქტიურება. იმ ადამიანების გააქტიურება, ვისაც გული შესტკივა საქართველოს მომავალზე. თანადგომა გამოუცხადოთ ქალბატონ მანას და მისი თანხლებით ცოტნე სპეციალიზირებულ სამკურნალო კლინიკაში სასწრაფოდ გადავიყვანოთ.